კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა, კლავჭიდის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ტურნირის ტოპ 8-ს გამარჯვებული, მრავალგზის მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი. დღეს ჩვენი სტუმარია ქართველი ჰალკი ლევან საგინაშვილი. ლევან, დილა მშვიდობისა პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის და გილოცავთ იმ წარმატებას, რომელსაც რამდენიმე დღის წინ პოლონეთში მიაღწიეთ. საკმაოდ პრესტიჟული ტურნირი ჩატარდა, ტოპ 8-ს ფინალი, ხო? რომელშიც ფინალში რუსი მეტოქე დაამარცხეთ, რომელზეც საკმაოდ დიდ იმედებს ამყარებდნენ და თვითონ რუსეთში საკმაოდ დიდი იყო იმის მოლოდინი, თქვენთან ნაპირისპირების მოლოდინი, ესე რომ ვთქვათ. რო მოგვიყვეთ ამ ტურნირის შესახებ, როგორც პირველად ჩატარდა და რამდენიმე ეტაპად ჩატარდა. სხვადასხვა პერიოდში იყო ეს მეოთხე ფინალები, ნახევარფინალი და ფინალი. ტურნირის შესახებ რო მოგვიყვეთ და მე უკვე რუსი მეტოქის შესახებ, რომელიც პრაქტიკულად უშანსო დაამარცხეთ. კი, პირველად ჩატარდა ესეთი შეჯიბრი, ესეთი ფორმატის და ანუ ესეთი დონის ორგანიზების, ანუ მაჭვიდისთვის ყველაზე მაღალი დონის შეჯიბრი არის დღესდღეობით. პირველი ეტაპი ჩატარდა აპრილში, მეოთხე. ეს სამი ეტაპი პოლონეთში ჩატარდა, რომელიც არა, პირველი ჩატარდა მალაიზიაში, მეორე ჩატარდა ჩინეთში და მესამე იყო ანუ უკვე ფინალი პოლონეთში. ეგ მეოთხე ფინალშიც სამი ეტაპზე პრინციპში საკმაოდ რთული მეტოქეები ყავდათ, ხო? რო ვისაუბროთ მეტოქეებზე და განსაკუთრებით ფინალზე გამოხდით ყოველ ფინალში. ფინალში ყავდა ამერიკელი სპორტსმენი ტიმ ბრესტანი, ნახევარფინალში ყაზახი კიდირგალი ონგარბაევი და უკვე ფინალში ვიტალი ლალეტინა. მოლოდინი რა იყო ფინალის წინ? 6-0 მოუგეთ ჯამში, ხო? რა იყო მოლოდინი და რეალურად ის მოლოდინი, რომელსაც ელოდით 6-0, თუ რა რანგის სპორტსმენია? როგორც მე ანუ ფინალამდე მაგანაც 6-0-ით გამარჯვა, მეოთხე ფინალი, ნახევარფინალი. Ну, გამარჯვებას, რა თქმა უნდა, ველოდებოდი. ორი წლის წინ ხონდა შეხვედრა მასთან და გამიმარჯვე. თუმცა 6-0-ს ნამდვილად ძალიან ესეთი ძალიან თავდადებული გულშემატკივრები სათიდან არ ელოდებოდნენ და ნუ მეც რაღაც უფრო ბრძოლას ველოდებოდი, ვიდრე რაღაც დომინირებას ჩემსას. Ну, თვითონ სპორტსმენი ძალიან მაღალი დონის სპორტსმენია, 7-გზის მსოფლიოს ჩემპიონია. და მართლა რაღაც იყო განწყობილი, რომ არ მეგონა, რომ ესე ადვილად მოვიგებდი. და მისი დამარცხებით ეს კამარი ჩამოიტარეთ სამშობლოში, რომელიც მე ვერ ვაუწესებ, სუბუქი მეგონა და საკმაოდ მძიმე ყოფილა, არ ველოდებოდი ნამდვილად ესეთ სიმძიმეს. ლევან, მაინტერესებს წლის ბოლოა და მოდი 2019 წელი, თქვენი 2019 წელი შევაჯამოთ სპორტულად. ხო, ტოპ 8 ხარ ყოფილა, კიდე რაღაც ტურნირები იყო, რომელზეც მიიღეთ მონაწილეობა. არა, ხოლო ტოპ 8 იყო 2019 წელს. მოგსავალ გიგნებზე მაშინ რა გიგნები გაქვთ 2020-ში? უკვე ვიცით თუ არა რომელი ტურნირი გელოდებათ ბოლოში პირველი. თვითონ ეს შეჯიბრი თვალისწინებს ამ კონტრაქტში წერია, გვწერია, რომ მხოლოდ ამ შეჯიბრზე უნდა გამოვიდეთ. შემდეგ წელსაც ვაპირებ მიიღო მონაწილეობა. უბრალოდ შემადგენლობა შეიცვლება, ორი ადამიანი დატოვებს და ორი დაემატება. Ну, ამასთან ერთად შეიძლება ერთ წელიწადში ფინალზე უკვე მარცხენა ხელში ვენდეტა გადავწიო თენის ციპლენკოვთან. თუმცა ნუ კითხვის ნიშნის ქვეშ არის ეს, იმიტომ რომ ანუ მოძრაობდები ძინას უკვე ვიცით დაახლოებით ვინ იქნება, ხო? ვიცით. უბრალოდ ვის შეხვდები, ეგ არის, იმიტომ რომ პეტის ყრაუნა იყო. ეს წე შედეგად იბატონი. და მარცხენა ხელში ანუ თენის ციპლენკოვი ცოტა პრობლემები აქვს ჯანმრთელობასთან და უზაფრულში იქნება ცნობილი, შეიძლება თქვა რა რომ. აჰა, ასე იგი. სპორტსორის როგორი ბავშვობაში ყოველას და მეტ ბავშვობაში ყოველას გვიცდია, ხო, რომ გვიქონს ერთმანეთს ხელი გადავწიოთ და რაღაც და სულ მე მაგალითად პრაქტიკაში ვდევდი ეს ხელს და პირდაპირ მაგრებინებდი ესე. როცა შეიძლება ზუსტად მასთან კლასებით რომ ჩაგვიდოთ, როგორ უნდა დავდოთ ზუსტად და მაჯაში როგორ უნდა დავაბაგროთ. აი ეს დევთ ხელს. მაჯები უნდა იყოს სწორი და ნუ ეს სენიორ უნდა დავფაროთ. ანუ ეს ცერათითის უნდა ჩანდეს ეს ფალანქსი და ხიანას. და შემდეგ უკვე გადავწიოთ. ხო, ნუ სასურველია რომ მესამე ადამიანიც იყოს, ვინც გააკონტროლებს ამ შანსს მოგცემს, რომ ანუ ეს დავწიოთ. ხელი დაბმული ხო გაქვთ ამ ეს როცა ანუ გაგვეშვება ხელები, თუ გაგვეშვა ამ მე რე უკვე აბავე. გადავწიოთ ماشي. ცოტა. ხო ნერვიულა. ცოტა.
და 2020 წელსაც დარწმუნებული ვარ, რომ არა ძალიან მნიშვნელოვან ამ ტურნირზე, რომ კონტრაქტში როგორც აღნიშნე კონტრაქტში გვიზერიაო, ამ ტურნირიდან ჩამოვიტანთ კიდევ ერთ კამარს და ჩვენთან სტუდიაში აუცილებლად ისევ ესე ამაყად ვისაუბრებთ შესთანხმებით. დიდი სხვა ტურნირზე გამოსვლის ამას სურვილიც არ აქვს, მაგრამ ამაზე მაგარი დონის შეჯიბრი კლავჭიტში არ არსებობს დღესდღეობით. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები და უმეტესი მადლობა იმისთვის, რასაც საქართველოსთვის აკეთებთ და იმ წარმატებისთვის, რომელიც მოგაქვს ჩვენი ქვეყნისთვის. ლევა საგინაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა ჩვენ უნდა გავიდეთ რეკლამაზე. რეკლამის შემდეგ კი ეკადავაკო ისევ გარდენიადან შემოგვიერთდებიან. დროებით.